Stilam și dobise sa cartolul 3 aprilie au urat curier sărva saate. Mihail Saakashvili și Jean Mustafa Obisim Gomara Obisim Sa Hapsa Hodam Sultan Arsebuli, Consiliul Mizdeasc, Unet Snobili, 3 sunt agahtes, Consiliul Mizer Tartice Ebrist, Ines Arișe Pasebit, Saakashvili Uahlov Deba, criticul Zvarsta, Misi Jean Mustafa Obisim Gomara Oba, dinamica și Uareste Baga Uarese, Mizer Tartmize Zatke, Matmir Dasmul Diagnost. Post-tramvul așilobă sa sahaleps, sa da sa adgileu sa acașulis gare mostan șeugue blopas. Pis uahlau de la imcriticul zvars, ta es criticul zvari are si sa hlas romopi de miscans, absolut la tarar se gops schibovani sistema, schibovani xovili, ar se absolut la galeuri are scontovani xovili, dar gminahia ca am avut ca un job de seba, mist comare obaș. Შემდგომ ამ ვიზიტის შემდეგ და ეს დასკვნა ალბათ დღეს იქნება დღის მეორე ნახევარში ან მაქსიმუმ ხვალ სადაც ყველაფერი ნუ როგორც ყოველთვის ორი დასკვნა იქნება ერთი საჯარო ყველასთვის და მეორე კერძო დასკვნის გასაჯაროვებამდე მიხელ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე კომენტარები კეთდება პოლიტიკოსების მხრიდან. მმართველი გუნდის განცხადებით დასკვნაში უნდა იყოს ასახული დიაგნოზი და უნდა მოხდეს ასევე თვითდაზიანებების შეფასებაც. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ მსჯავრდებული პრეზიდენტის თვითდაზიანების მიზანი დრამატული სცენარების განვითარების მცდელობა. განსხვავებული პოზიცია აქვთ სააკაშვილის თანაგუნდელებს. მათი განმარტებით მდგომარეობა მძიმეა და დასკვნაში ასახული იქნება ექს-პრეზიდენტის ჯანმრთელობის რეალური მდგომარეობა. Დღეს პლენარულ სხდომაზე პარლამენტის ორი კომიტეტის თავმჯდომარეებს აირჩევენ. განათლების კომიტეტის თავმჯდომარედ გივი მიქანაძე, ხოლო საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარედ პაატა კუიჟინაძე არიან წარდგენილები. დღევანდელი სხდომა პოლიტიკური განცხადებებით გაიხსნება, რის შემდეგაც 60-მდე საკითხი განიხილება, მათ შორის სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში ცვლილებები საპროკურორო და საგამოძიებო ფუნქციების გადანაწილების შესახებ, რაც ევრორეკომენდაციებიდან ერთ-ერთი. Parlamentul Sinașe a sarcevat, canatlebis comitetul este auzdumarit, dar am odgenit lichineba. Kivi Mikanaze, român, s-a cam decaut, da, fracții este auzdumarit, anu ce mi, pirul în mod glis. Tanam de obas, holo, s-a finanțat sub bugetul comitetului este auzdumarit, va tăna pata cu jinaze, în suhrit, im, ahal, deputate, s-a se dau arcoat, am șunt hoși, romlebic, scuis magurat, casul deputatului, magurat ce modian, am mișim de căciun, în suhrit, samut sam de sagit, smat șuris, gan sacut trebuit, nișul moment, da, sunt nișul neuia, s-a cartul sisclis, am aflis, s-a procesat codexii, sulebebi, s-a procurat, s-a gamodil, funcție, gada națiilebi, s-a hebrat, euro recomandație, bis, RTT, punctii, șemat genul națiilia. Susi suprosis, opili muadgile, Iosef Gogashvili ganachenis molodinshia Gogashvili, dghes samartlo sabolo sitqvit mimartavs, ris shemdegats ukve mosamartle sakutar gadaqvotelebas gamoatskhalebs, rogorc misi uplebadamtsveli ambobs, gamoikitkhnen motsmeebi da sasamartlos tsarudgines is mtkitsebulebata ertobliobas, rats Iosef Gogashvilis udanashaulobas adastureps, tumtsa gamomartlebeli ganachenis imedi advokats nakleba daqs vinaidan miichnevs, rom sakme politikuria, qopil chinosans brali edebas სახელმწიფო საიდუმლოების განზრახ გახმაურებაში სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტებაში, რამაც სახელმწიფოს კანონიერი ინტერესის არსებითი დარღვევა გამოიწვია, ასევე პერსონალური მონაცემების უკანონო მომპოვება შენახვა გავრცელებასა და იარაღის უკანონო შეძენა შენახვაში. Საქალაქო სასამართლოში ვაკის პარკის საქმეზე არსებითი განხილვა გრძელდება გუშინდელ პროცესზე. შეპესე LMC-ის დირექტორი დაიკითხა გიორგი მაჭავარიანი. იმ კომპანიის ხელმძღვანელია, რომელმაც ჩადრევანის რეაბილიტაციისთვის თავდაპირველი პროექტი შეადგინა. როგორც ხდომის დასრულების შემდეგ საქმის პროკურორმა განმარტა, მოწმის ჩვენებით კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ მერიაში წარდგენილი იყო გაყალბებული პროექტის ცვლილებები. America și Ertebuliștea Tabis, ex-prezident Mahetenis, ne-a pus în sajulta Didi Colegis, gadat cu atile bitetres pral sau oficial urat sau ca nebenda Donald Trump, ikneba pirvali opili prezidenti Romusat Gasa, Martoben, Šegah Sanepsak Meheba, Orieta Steksmet, Itali Sarčev nebamde, Ornum Sahi, obistui Trump, Tank Avšir, Šesahab, Dumili Sanat, Sot Tanhis Gadahtas, Tavat opili prezidenti pral debas, Uar Obsta Sakmes, politic urat motivirebul sutodeps.
Ფინეთი დღეიდან ოფიციალურად ნატოს წევრი ქვეყანაა. Სწორედ დღეს გაიმართება დროშის აღმართვის ცერემონია. Ამის შემდეგ ნატოს წევრი ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრები შეიკრიბებიან, სადაც წევრი ქვეყნის წარმომადგენლის სტატუსით იქნება წარმოდგენილი ფინეთის პირველი დიპლომატი. Რუსეთმა მიიღო მეტი ნატო, განაცხადა იენს სტოლტენბერგმა. Მინისტერიალის დაწყებამდე ერთი დღით ადრე გამართულ ბრიფინგზე მან ასევე ისაუბრა უკრაინის მხარდაჭერის აუცილებლობაზე და ხაზგასმით აღნიშნა, რომ ამ დრომდე ნატოს წევრ ქვეყნებს კიევისთვის 65 მილიარდი ევროს ღირებულების ლეტალური და არალეტალური იარაღი აქვს გადაცემული. Ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის, რომელიც დილის კურიერის გუნდმა მოამზადა.